პროფესიით ვარ თარგმნელი, ფრილანსერი. ფლობ რამდენიმე ენას: ინგლისურს, რუსულს, ფრანგულს. ასევე ვსწავლობ ჩინურს და ესპანურს. 50,000 ლარის მოსაგებად თამაშობს ადამიანი, რომელიც ენების შესწავლით არის გატაცებული. კონსტანტინე ქარდავა. წინა ეპიზოდში სადაური მუსიკალური ჯგუფია სონატა არქტიკა. რადგან თიმეთშიც ბევრი თოვლია და კალევალაშიც ბევრი თოვლია, სონატა არქტიკა შეიძლება იყოს ცნობილი ფინური ჯგუფი. სე ფინეთი ცხადია, რომ სწორია. ვისი ნაშრომი იყოფა პირობითად 9 წიგნად, რომელთაგან პირველი სახელია კლიო. კლიო რისი მუზაა? მე მგონი არის ისტორიის მუზა. და ამიტომ პასუხი რა შეიძლება იყოს? რადგან ჰეროდოტე არის ისტორიის мама, ვივარაუდებ, რომ ჰეროდოტეს აქ დაწერილი 9 წიგნის 9 წიგნეული, 9 წიგნეული, რომელიც ხება ისტორიის მუზით კლიო. მოკლედ პასუხი მეთხარი. იყოს ჰეროდოტე. სწორია, ჰეროდოტე 1000 ლარი 19-20 საუკუნეების მიჯნაზე. ვის შესახებ დაირხა თბილისში ხმები? ბოშებს გახვალ. ჩვენთან ისინანის ლექსიდან მარჩოს მახსოვს, რომ ისინი დარჩია, ისინი ყურძნები გადაარჩიაო, რაღაც ასეთის გამახსენდა რეფერენსი. ბოშებს გახვალ არ არის იმავე ლექსში სანამ. ისინი დარჩია, ყურძნები გადაარჩია და გაყო ბოშებსო არ მახსენდა. რას ნიშნავს თქვენი აზრით ბოშებს გახვალ? ნუ რა უნდა მომხდარიყო, რომ ესეთი ხმები და ეს ადამიანი უცნაურად გაუჩინარებულიყო. და ვინ იყო ეს? ეს იყო ივანე მაჩაბლი. სიშონა დარჩია. სიშონა დარჩიაზე არ. ბასმერე რაც ყურძნები გადაარჩია. ბასმერე რაც ყურძნები გადაარჩია, მე ამსმენია რომ სიშონა დარჩია გაუჩინა. პასუხი რა არის? ივანე მაჩაბელი. ივანე მაჩაბელი ცხადია. რეტროსპექტივიდან მართლა ძალიან მარტივი კითხვა, ალბათ რომ 500 ლარი გაქვთ ამ ეტაპზე და მესამე შეკითხვა, ოღონდ მძიმედ მავალნი ხართ. ფილმ მატრიცაში ნაჩვენები კოდი შედგენილია იეროგლიფებისგან, რომლებიც დიზაინერმა გადახატა ციგნიდან. ეს ციგნი იყო. გასაგებია, რომ მაო ძედუნი უნდა გამოვრიცხოთ და ახლა ამერიკელი ბრუსლი დიზაინერი ამერიკული ფილმის, სავარაუდოდ იქვე მცხოვრები ამერიკელი მაოს წითელ ციგნის ძებნას დაიწყებდა, რომ გადაეხატა იეროგლიფები. არ დაიწყებდა, იმიტომ რომ ჩინეთიც არაპოპულარული იყო მაგ დროს. აი მარტო მაგიტომ არ დაიწყებდა, რომ ჩინეთი არაპოპულარული ხო? ნუ კუნფუ ეს ჩინური, ან კუნფუდან გავედი ჩინეთზე და მაგიტომ უფრო ჩინურ თემატიკას უტრავდი ვიდრე იაპონურს. რუსული ჩინური თემატიკაა. ხო, მაშინ რუსულიც ამოვაგდოთ. გავესკავრო, ეს არის სუშის რეცეპტების კრებული. რატო? სუშის რეცეპტების კრებული ადვილად მოსახერხებელი ციგნია და ადვილად შეიძლება ასე გა ნუ თავი რო არ მოიკლა და უბრალოდ შეყარო. კონსტანტინე, მოეგეთქონს სუნძის ომის ხელოვნების ძებნას, რატო დაიწყებდა დიზაინერი, ამერიკელი ფილმის დიზაინერი, რაც პირველი მოხდა ხელში იაპონური იეროგლიფებით, რა თქმა უნდა იმით გააკეთა და რა თქმა უნდა სუნძის რეცეპტების კრებული იყო როტის, რომელიც სახეობის წესები ჩამოყალიბდა, ჩამოაყალიბა მარკიზმა ქუინსბერი. ქუინსბერი იქნებოდა ალბათ სადღაც ქვემოდან ინგლისიდან, ახლა უნდა გადავწყვიტო დაოსრულებ ჩემ მოკლემსილობას და კითხვას გამოცვლით, მაინც გავწყვიტეთ რას აკეთებ ხოლმე. ცული შეკითხოს. ამერიკის შეერთებული შტატების რომელ ქალაქში მდებარეობს NASA-ს მისიების კონტროლის ცენტრი? ჰიუსტონ, ჩვენ პრობლემები გვაქვს, მაგ ის რა თქმა უნდა პირველი ის რაც ასოციაცია ჰიუსტონია. მივიღე შეკითხვა. მიიღეთ პასუხი, მიიღეთ. ჰიუსტონი. Yeah. ჰიუსტონ, ჩვენ პრობლემები გვაქვს. Yeah. აპოლო 13-დან უთხრეს NASA-ს და უთხრეს, იმიტომ რომ NASA-ს ჰედკვარტერი, ეგრეთ წოდებული სამართავი კომიტეტი და მთავარი შენობა არის ჰიუსტონში, ცხადია. 2500 ლარი გაქვთ და დიახი არა, მოდით კონსტკო გეხოცებით ყოველი კითხვის შემდეგ. ვინ არის ამ ფოტოზე გამოსახული? ვიზუალით ეს ადამიანი ძალიან გავს ექვთიმეთ აყაიშვილს და ძალიან დიდი ცნობა მაქვს, რომ ჩემი ქარიშხალი არ გამოიძახო და ეგრევე ექვთიმეთ აყაიშვილი დავაფიქსირო. და რა შვება აქ ექვთიმეთ აყაიშვილი? შეიძლება ვივარაუდებ სპეკულაციით, რომ ეს არის საიდუმლო შესასვლელი, რითაც ჩადის ძირს სარდაფში ან სადღმე ადგილას, სადაც ამ ნაგავში, ან მოკლედ სადაც საიდუმლო ადგილას კიდე ნაგავი აქვს. ხო, რომ იქ ჩაფლას განძი? ხო, რომ ნაცისტებს. ან საიდუმლო ადგილობა არ კმარა კიდე ნაგავი დაყარა, რომ იმის ქვეშ კიდე ზაგანძი იყოს. რომ ნაცისტებს გავა. ნაცისტები რო ჩავიდოდნენ საიდუმლო ადგილას, იქ ნაგვის ქვეშ განსვერი პოვიდნენ? ხო, არა, შეიძლება იპოვნინენ კიდე, მაგრამ იქ ანა, ნუ ანა ფრანკი რატო გამახსენდა ახლა? მაგრამ ნუ რატო გამახსენდა ანა ფრანკი? ოტო ფრანკი გვაქვს აქ, ვინ არის ოტო ფრანკი? ოტო ფრანკი სიმართლე გიხარ, ბევრს არაფერს არ მეუბნება. ადოლფ აიხმანი ვინ არის? იყო შეიძლება ნაცისტების დროს იყო რაღაც ტიპი. ნაცისტი დამნაშავე. ხო, კი ბატონო. და ინგვარ კამპრადი ვინ არის? ინგვარები და ინგმარები საიდან არიან საერთოდ?
Carlsoni საიდან არის? Carlson შვედეთიდან არის. Რა გაგიგია შვედური ყველაზე უფრო ესეთი პოპულარული? Ingmar Kampraditan. Ik. Ik. Შვედური, Karada. Ik. Karadaზე არ მახსენდება არაფერი. IKEA და ისე დავიღალე. კი ბატონო. ცნობიერების ნაკადი. კი ბატონო. ანა ფრანკი რატო ახსენეთ აღარ მახსენს? ანა ფრანკი ვახსენე, იმიტომ რომ ექვენემ თაყაიშვილი ნანცდები რო ახსენე და სამალავი რო ახსენე, ანა ფრანკი წამოვიდა. აჰა, და ეს ოტო ფრანკი მოგვარია, ხო? ანა თესავი რომელიც მასთან ერთად იმალებოდა. ყველანაირი ლოგიკა მკარნახობს რომ ექვენემ თაყაიშვილია და პასუხი. პასუხი არის ექვენემ თაყაიშვილი. ამდენ ქართლების მერე ალბათ ისევ ჩემს საწყის თეორიას, ჩემს საწყის პასუხს დაუბრუნდები ექვთიმე თაყაიშვილი. აა საწყისი ამ თამაში 0 რო იყო ხო გახსოვთ? და ისევ შეიძლება მაგ საწყისაც დაუბრუნდეთ ამ პასუხს. კი, მეტაფორული ისიც ექნება. სულად რეალისტური იქნება რა ვიტყვი მეტაფორები. ისე ორი დახმარება გაქვთ. 2000 ლარის დაგებად შეგიძლია. არ ვიცი, აქ ყველანაირი ლოგიკა მკარნახობს, რომ ექვთიმე თაყაიშვილია და აქ ლოგიკა კი არ კარნახობს, სახეზე სანიოა. სახე მკარნახობს და ასევე ზოგადად ცოდნა რაც ექვთიმე თაყაიშვილზე მაქვს და ეს რომ ნაგავში იმალება და განძი. ხო. პასუხი. პასუხი არის ექვთიმე თაყაიშვილი. სტუმრის დახმარება მინიშნება. კარგი, თავიღოთ მინიშნება. მინიშნება მეც დამბით. იქნებ გაჩერდეს. ამ ადამიანს ორი ქალიშვილი ჰყავდა, ანე და მარგო. ეხლა არ მითხრათ. აჰა. არ მითხრათ თუ გინდათ. აა ექვთიმე თაყაიშვილი. აა ხო, ახლა ექვთიმე თაყაიშვილი აა რომის შვილი იყო მარგო ჯაყოსხიზნებიდან. აა ხო, არა. რა ხო? ხო, ანუ მაშინ მაგან ანე მაშინ ვიარავდეთ რომ ეს არის ოტო ფრანკი. ანუ ვინ ყოფილა ეს კაცი? ანუ ეს კაცი ყოფილა ანა ფრანკის мама, რომელიც არ მახსოვს იმ პიროვნებას რა ერქვა, რომელიც მალავდა ამათ, რომელიც ხვენში ადის ამ გზით, რომ დაემალოს. ვინ გადარჩა ხო არ გახსოვთ? საბოლოოდ. ერთი ადამიანი გადარჩა, მოკლედ რომელიც მახსოვს, რომ იხსენებდა, რომ პური მომაწოდაო, ანა ფრანკი ის იყო, იმისი მავთული ხართების იქეთო და ის იყო და მოკლედ ერთ კვირაში რო მოკდა მე შიმშილით. მგონი მარგო გადარჩა. თუ არ ვცდე, ამ დედა რომ მოკდა, ეს მგონი მახსოვს. პასუხი რა არის? ახლა დედა მოკდა, კიდე მე მოკდები. ოტო ფრანკი. მივიღო? მივიღე. კიდე ერთი დახმარება გაქვს სტუმრის. კი მაქვს, მაგრამ არ ვიცი, ოტო ფრანკი. ოტო ფრანკი. ოტო ფრანკი მიღებულია. ძალიან მინდოდა რომ ექვთიმე თაყაიშვილი გეპასუხათ რა. ძალიან ღირსი იყავით უბრალოდ რომ ეგეპასუხოთ ბაინდერებიან სავსე კარადის უკან რომ ნაგავი ეყარა და იმ ნაგვის ქვემოთ განძი. ხო არ ვიცი, შეიძლება უფრო ესეთი საიმედო ადგილი ქონდა. მაგრამ რასაც ეს ერთადერთი ადამიანია ვერ სამოჯახიდან გადარჩა. ეს არის ანე ფრანკის мама ოტო ფრანკი. სავსებით ცხადია და სავსებით სწორია, მაგრამ ვაი, ამში სწორეს. იმდენი ვიწვალეთ აქამდე მისვლამდე, რომ მეტი არ შეიძლებოდა. სამაგიეროდ 3000 ლარი გაქვთ და მიხედით მართლა ჩემს წითელ ზღვამდე და ასევე ამ თამაშის პირველ წითელ ზღვამდე ეს არის 5000 ლარიანი უკუდავი შეკითხვა, ანუ თანხაა უკუდავი და ვერანაირ ნაცისტები ვერ წაგართმევენ, რომელს ხვენშიც არ უნდა იმალებოდეთ. ნახავთ მოკლედ. შეკითხვა მეშვიდე უკანასკნელი ჩემს მოთმინების ფიალაშიც და საქართველოს უნივერსიტეტის ზონაშიც. მაშასე. ფრაზა: ისურვე და შენი სურვილები შენს ცხოვრებას შეუფარდე. ეწერა. მაკედონელის ხმალზე, სოლომონის ბეჭედზე, ალადინის ლამპარზე, შაგრენის ტყავზე. მიდასის გვირგვინზე. ხო, აქ უნდა ქარიშხალი გამოვიძახო ერთ ციტულ. მეფე სოლომონის ბეჭედი გამოურიცხოთ, იმიტომ რომ მეფე სოლომონის ბეჭედზე ესეც გაივლის, ანუ როცა სევდიანი იყო, შეხედავდა ამ ბეჭედს და კარკასიაზე დგებოდა და როცა კარკასიაზე იყო სევდიანი ხდებოდა. ანუ შაგრენის ტყავი ალბათ ყველაზე ლოგიკურია, იმიტომ რომ რამდენადაც მახსოვს რაღა, აგონ მეგონი ეს ფრაზა არ იყო ქართულად.
ანუ მე საერთოდ ვფრა აგრეს თავზე ქართულად არის არა არა სხვაგაცას მომ ანუ დიდესი აღმოჩენა გააკეთეთ ამ არა არა სხვაგაცას მომ ანუ ფრანგულად არ იყო მე მგონი იყო რაღაც ლათინურად თუ რაღაც მოკლედ რომელიღაც ენაზე მე მგონი შაგნეის თყავია პასუხი მაგრამ სხვებსაც შევხედავ ერთი ენაზე შეიძლება და ყოფილიყო შეიძლება ყოფილიყო რაღაც მისტიკურ ენაზე და უშოთ პარსელთანგზე არა პარსელთან ხარი პოტერი მაშინ არ იყო დაწერილი ხო შეიძლება პარსელთან ძрос ხარი პოტერი არ იყო დაწერილი ხო და ხო ანუ პარსელთანგი თქვილა არ მითქვამს ეს მე პარსელთანგი რავი გველები ხო კაი ვიფიქრებ მე მაგას ანუ შაგრენის თავი თან იდეორათაც ძალიან ერგება ისურვა და შენ სურვილი შენ ცხოვრება შეუფარდე მე სურვილი და ეს პატარავდებოდა შაგრენის თავი და შენ ცხოვრება შეუფარდე ეს ნაწილი რას გეუბნებათ რომ მის ცხოვრებას აკლდებოდა ცეცხლის წლები მაკედონელის ხმალზე რა ეწერა მაკედონელის ხმალზე არ ვიცი საერთოდ რა მეწერა თუ არა. მიზანი რა ქონდა მაკედონელის ცხოვრების? მაკედონელის მიზანი იყო სოფლიოს დაპყრობა და ევროპული და აზიური კულტურა. რა ეწერა ხმალზე? წარმოგენ არ მოქვს რა ეწერა. სოფლიოს დაპყრობა თუ უნდა და იქნება ხმალმა უთხრა ხა ისურვე და შენი სურვილები ცოტა შენი ცხოვრება შეუფარდება. ნუ არ ამგონია ესეთი ეს ცოტა როგორ ვთქვა შეგონებასავით ფრაზაა და ალექსანდრე მაკედონელი ამბიციური ტიპი იყო და იქ მაკედონიაში ვერ დაგიტევსო მამამისმა რო უთხრა და სოლომონის მეფეზე, სოლომონ მეფეზე ვთქვით და სწორია, ეწერა ესეც გაივლის. მიდასის გვირგვინი. რა გახსოვთ მიდას? მიდასზე მახსოვს ის, რომ მას ჰქონდა უნარი, მინჭებული ჰქონდა უნარი, რასაც შეეხებოდა ოქროდექცია. შემოსად ანუ ისურვე, ანუ რა უნდა ისურვა მიდას, რასაც ეხებოდა ოქროდექცია. მიდას ძიმე ცხოვრება ჰქონდა ძალიან. ძალიან ძიმე ცხოვრება ჰქონდა, იმიტომ რომ თავის ქალიშვილსაც რა უნდა მოერჭამდა. მერჭამდა როევი, რომ მეეფერა ქალიშვილს და ოქროდექცია ცია და კი აა გვირგვინზე ცხოვრებას შეუფარდე რას ნიშნავს ამ კითხვაში? ნუ არ ვიცი, ჩემი სიმპათია, ასე ვთქვათ, იხრება შაგრენის ტყავისკენ. ხო, მოკლედ ალდინის ლამპარის გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ ალდინის ლამპარზე არაფერი არ იწერა ნამდვილად. ისურვე და შენი სურვილები შენს ცხოვრებას შეუფარდე. მაგრამ იმ ლამპარზე მგონი არაფერი არ იწერა, მე რამდენადაც მახსოვს. მოკლედ რას ვშვებით? შეგახსენებ, რომ შეგიძლია 3000 ლარი აიღო. და ასევე შეგახსენებ, რომ სტუმრის დახმარება გაქვს. ანუ რეალურად სტუმრის დახმარება კი მენანება, მაგრამ ცოტა დაბნეული ვარ სიმართლე რომ ვთქვა. მიხედავთ, რომ შაგრენის ტყავი მგონია პასუხი ნამდვილად და თითქოს თავშიც მაქვს. არა, მე შეგახსენეთ უბრალოდ, რა შეგიძლიათ გარდა იმისა, რომ უპასუხოთ. კი ბატონო. ნუ არ ვიცი, სტუმრის დახმარებას ავიღებ. აიღებთ და თქვენს სურვილებს ცხოვრება შეუფარდებით. დიახ. მაშ ასე, დავით. მოისმინეთ ხო ცნობიერების უწყვეტ ნაკადი? კი ბატონო. თქვენ რას ფიქრობთ ამ შეკითხვაზე? შეკითხვიდან გამომდინარე ჩანს, რომ რაღაც პროპორციული დამოკიდებულება არის ისურვე და ცხოვრება შეუფარდი. აქ ჩემთვის ყველაზე პროპორციული დამოკიდებულება შანს აქ აშკარად შაგრენის ტყავზე. თან წაკითხულიც მაქვს და მახსოვს რაღაც მსგავსი რაღაცა წეწერა. კეთო ნუ რო ჩემი ლოგიკა გამეორა. მე შაგერნის თავში პარსელტანგი რატო გიხსენეთ? პარსელტანგი არის გველებთან მოსაუბრე, გველებს ენა. გველების ენა, რომელსაც მომცა სალაზარ სლიზერინი იყო დაჯილდოვებული. იგენასული, სად არის გველები და ამბები? გველები სად არის? გველები აი, რა გახსენდება მე? გველები შეიძლება გამახსენდეს გორგონა, მედუზა, შეიძლება გამახსენდეს კი, გველები შეიძლება გამახსენდეს ალექსანდრე მაკედონელის დედა ოლიმპია, და გველებთან ეძინა. ხო. ოლიმპიადა. ცნობიერების ნაკადი კი არ გვია ამას. ამას კი? არ ვიტყვი ამას რა ქვია. აბა სხვა მიდა. მართლა ეძინა. მიდას. დენი ფაქტი იცით? აი, რა პრობლემა გაქვთ? აი, სუმბრული აზროვნება გაქვს. უამრავი ფაქტი იცით და ერთმანეთთან ვერ აკავშირებ. ვერ არა, იმიტომ რომ ლოგიკური აზროვნებაც კარგი გაქვს. არ აკავშირებ. აი, ეს გაფანტული ხართ რაღაცა, აი, ყველაფერი სადღაც დაფრინავს და აი, ფაზლი არ ეწყობა არასდროს. აა, გასაგებია, გველები, იმიტომ იხსენეთ, რომ შეიძლება გველის, თავის ერთად ეხა გველის ყავის გამოცვლაზე შეიძლება რაღაცა ის იყოს ეს რეფერენსი. გველები, იმიტომ გიხსენეთ, რომ გველები ინდოეთია და ინდოეთი სანსკრიტია. და ეს წარწერა იყო სანსკრიტზე. სანსკრიტი ინდოეთის პირველი ენაა, ანუ ფუძე ენაა და ეხლა მითხარით პასუხი. სანსკრიტზე სად იყო წარწერა?
ანუ კარგით, ერთი წამით. სად შეიძლება და ეხლა სანსკრიტზე ყოფილიყო წარწერა? კარგით, ხო, ერთი წუთით, ხო, ეხლა ისე ცოტა. ანუ ალექსანდრე მაკედონელის ხმალს გამოურიცხავ, იმიტომ რომ იმან კი დაიფხრო ინდოეთი, მაგრამ ალექსანდრე ხმალი მაქამდე ქონდა სანამ ინდოეთს დაიფხრო და ხო, სწორია, მერე. მეფე სოლომონი გამოურიცხოთ, იმიტომ რომ ის იყო იმისი ისრაელის მეფე და გამოურიცხოთ ის არასოდეს ყოფილა ისრაელის მეფე. მადლობა. ან ალადინის ლამპარი. ძეწერა. ანუ ალადინი მე რამდენადაც ვიცი ორიგინალი, ასე თქვა, არის ჩინელი თვითონ ალადინი. ჩინელია. თუ აი როგორც თქვით 1100 დღამაში კანონიკური თანხმდებით რომ ალადინი არის კანონიკური, იქ უნდა ყოფილიყო არაბულად და არა ან ჩინურად. ხო, მაგრამ სანსკრიტზე ხო, რა ვიცი, შაგრენის ტყავზე რატო ექნებოდა ფრანგული ნაწარმოებია? აა, ის გამახსენდა, შაგრენის ტყავი არის ბოლოს როგორც უხსნის ზოოლოგი, ესე იგი ვირის ტყავი, ხო, რომელიც ცხოვრობს აზიაში. კანჯარი, ონაგრი, როგორც ამბობს, თათრების ხულანიო. და შაგრენის ტყავი შეიძლება ყოფილიყო დაწერილი სანსკრიტზე და მოკლედ სანსკრიტი მიდასი გასაგებია ბერძნულად უნდა ყოფილიყო. შაგრენ, ლეპო დე შაგრენ. ეხა თუ არ გადამითარგმნოს ისურვე და შენ ისურულები შენ ცხოვრება შეუფარდე სანსკრიტზე. არ ვიცი სანსკრიტი. შენ პრობლემა იცი რა არის? ყველაფერი იცი. და გონია რომ ეს საკმარისია. არ არის ეგრე. არა, პირდაპირ ძალიან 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 ფუტბოლს გეტყვით ძალიან დაბალი წარმოდგენა მაქვს საკუთარ. ყველას გაქვთ. რა ვთქვათ? შაგრენის ტყავი. დე შაგრენის ტყავი მიღებულია. აი ესე მინდა ახლა ეს გესროლოთ. ისე დამღალეთ. დე შაგრენის ტყავი ეს არის უსწორესი პასუხი და ერთადერთი შესაძლებელი პასუხი ამ კითხვაზე მეცაც გეტყვით. ყველა სხვა საღიაზრის ტესტსაც ვერ გადის. გმადლობთ სწორი პასუხისთვის 5000 ლარი გაქვთ და დაისვენეთ ახლა მოეშვით. გარანტირებული თანხა გაქვთ. მორჩით ჩემს წამებას და მე მორჩები თქვენსას. კი ბატონო. მე სპირებას გავაკეთე. შეკითხვა მერვე. 7000 ლარი და ეს უკან მოუხედავობის ზონა აქ ვერ გაჩერდება. კი, მესმის. ვიდრე არ მიხვალ 10000-ამდე. რომელი ქვეყნის მხარეა კანტაბრია? არგენტინა, ესპანეთი, პორტუგალია, იტალია, ჩილე. სიმართლე გითხრათ, არანაირ ქლუ არ მაქვს. ყველა შეკითხვაზე პასუხს იწყებთ ასე. ხო. მე ფრანგულად, ინგლისურად, სანსკრიტზე მეტყვით, ყველა პასუხის შესატყვის ამბებს მოყვებით. ხო, ყველა სიწყებთ რა, არანაირი აზრი არ ამაკ ამასთან დაკავშირებით. არაფერი არ ვიცი არც ერთ ქვეყანაზე. აქ ალბათ აზრი არ აქვს ბევრი სპეკულაციას და პირდაპირ ვიტყვი პასუხს. ანუ უბრალოდ კანტაბრია უცებ გავრითმე უმბრიასთან, აი სანას ფრანცისკო ასიზელი, სანას ფრანცისკო ასიზელი ხადაგებდა. ანუ კანტაც რადგან იტალიურთან ასე თუ ისე კავშირშია, ვიტყოდი იტალიას, ბევრს არ გაწამებთ. დას იტალიას? დიახ. ანუ უმბრია სადღაც კალაბრიის გვერდზეა კანტაბრია. აა შეიძლება. შეიძლება. ჯოკერი გაჩქოთ? მაჩქეთ? ჩუქნით ჯოკერს, ჩაერთ. არ ვიცი ზუსტად მე პირადად ამ შეკითხვაზე პასუხი, მაგრამ იტალია რატომღაც არ მომწონს ვერსიად. არ ჟღერს იტალიურად. უფრო ჟღერს ლათინურ ამერიკულად ან ესპანურად ჩემთვის. ეგერთნაირად ჟღერს ზოგადად. ხო. ნუ ხო. არგენტინა, ესპანეთი, ჩილე ყველა ერთნაირად ჟღერს ესპანური ენა ყველგან. კი, ცალსახად. მაგრამ არგენტინის ხარები არ ვიცი, მაგრამ ესპანეთი, გალისია რაღაც ესპანურს უფრო გავსან ჩემთვის. ლაშა და მიკანტარე თუ ილ ბახარო კანტა? ეს არ რადგან არის ჩემი სფერო, ასე ვთქვათ, დაუჯერებ ჩემს ადიუტანტს და ვიტყვი ესპანეთს. ადიუტანტს? ჩემს დამხმარეს, ჩემს არც. და როგორ მოგიხსენიო დავით? როგორც გაგიხარდება ეს? ბოლო შეიძლება აღმოჩნდეს რომ თქვენ ხართ მისი ადიუტანტი. ანუ რა კუთხით? შელობის სიცხადის კუთხით. ა, შენ. მაგრამ ნუ გამომდინარე კიდან რომ დასაკარგი არაფერი არ მაქვს. რეალურად ვუყოფთ, პასუხობ ესპანეთს. უჯერებთ ადიუტანტს როგორც. უჯერებ ადიუტანტს. მე ესპანეთ მივიღეთ. რატო გითხარით, იცი იქნებ თქვენ ხართ მისი ადიუტანტი თქო?
იმიტომ შეიძლება მე განმავითარე სწორი ლოგიკა. არა, ეხლა სრულიად არასწორი ლოგიკას ავითარებთ. გითხარით ალბათ, თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ მისი ადიუტანტი ჯელობის სიცხადის გამო, თქვენ იმიტომ ადიუტანტი ქვემოთ არის, ხო? იქ. ჯელობის სიცხადე მისი უფრო ზემოთ არის თქვენზე, იმიტომ რომ სამართებელივით ძალიან მარტივად ჭრის აი ამ თქვენ დახონძლული ხეების პოტებს, ხლავს და ტოვებს ერთადერთ სწორ პასუხს. ამ შემთხვევაში ეს არის სწორი პასუხი, ესპანეთია კანტაბრია. გამიგეთ ადიუტანტო. დიახ. 7000-იანი საფეხური დაძლიეთ. ძალიან კარგი დამხმარე ყავთ პირდაპირ გეუბნებით. ძალიან, იშვიათად შეხვედრია ეგეთ. 8000 ლარი მეცხრე შეკითხვა. რომელი რეჟისორი თამაშობს სპილბერგის ფილმში მესამე ხარისხის ახლო კონტაქტები? ჯორჯ ლუკასი, აკირა კუროსავა, ფედერიკო ფელინი, ფრანსუა ტრიუფო, სტენლი კუბრიკი. ხო, წარმოგიდგენი, არ მაქვს უბრალოდ ვინც ჯერ ადიუტანტმა იცის სამაგიეროდ. კი ბატონო, დარწმუნდა. ფედავა ქედან რომ იცის. უბრალოდ ლოგიკით წავალ, ესე იგი ჯორჯ ლუკასი ცნობილი ფაქტია რომ თვითონ ესე თქვა სპილბერგი მისი ატაშე არა როგორ ვთქვა ანუ სპილბერგი რო არა ჯორჯ ლუკასი თავის ვარსკვლავურ რომებს ვერ გადაიღებდა ანუ იქაც ადიუტანტობის ამბავი იქაც ადიუტანტობის ამბავი და ზოგად ერთად ბევრი პროექტი აქვს გაკეთებული ნუ მაგალითად The Land Before Time არის თემო მესამე ხარისხის ახლო კონტაქტებიც მაღაზია ექსტრატერესტრიალურ ექსტრატერესტრიალურ კავშირებს აა ძალიან კარგი აკირა კუროსავას რა შეეხება, არ ამგონია, ჯორჯ ლუკასი რო იყო შთაგონებული აკირა კუროსავას ფილმებით, ეს ვიცი, მაგრამ აკირა კუროსავა იმ დროს მე ცოცხალი იყო საერთოდ არ ვიცი. ხო, ფედერიკო ფელინი გამორიცხულია, ფედერიკო ფელინი არ გაჭაჭანდებოდა, ცალფეხს არ დაადგამდა იმაში სტივენ სპილბერგის ფილმებში. ხო, ტრიუფოც ალბათ უნდა გამოვიდეს, ტრიუფოს მე ვიცი მარტო ის ბრედბერის რომანის ეკრანიზაცია ყונה არ მაგნანახი. სტენლი კუბრიკი. ხო, სტენლი კუბრიკი საჩეხება, ანუ სტენლი კუბრიკიც უფრო, ანუ ისა რა ქვია, სპილბერგი და ლუკასი არის ერთი თაობის ისინი რეჟისორები და რომელიც ერთმანეთთან ისეთი კავშირი ჰქონდა და სტენლი კუბრიკი უფრო სპილბერგი და ლუკასი ერთი თაობის ერთი რეჟისორი. ანუ სპილბერგი და კუროსავა და ფელინი გაუშვით, ხო? კი, გაუშვით ეგენი. აჰა. ხო, სპილბერგმა და ლუკასმა, ესე იგი სპილბერგის ყმებმა და ლუკასის ვარსკვლავურმა ომებმა წამოწიეს ეს გასართობი ფილმი მანამდე იყო ეს ესეთი ფილმები აი გასართობია ბლოკბასტერები ბლოკბასტერები მაგრამ აქამდე იყო პოპულარული უფრო ეს აპოკალიფსი დღეს და ვიეტნამის ომი და ესეთი ფილმი მანამდე იყო პოპულარული არტჰაუსი არტჰაუსი კლასიკური კი კლასიკური ფილმი და კი ეხლა არის ბლოკბასტერები ბლოკბასტერები უფრო უკვე კლასიკაშიც გადადის ხო მაგრამ მე როგორც ვთქვი ეს ოსკარებს როგორც კლასიკური კლეოპატრა ის რო თამაშობდა ელისაბეთ ტეილორი ეგ იყო ბოლო ფილმი მსხვილ ბიუჯეტიანი რომელიც რო ჩავარდა მე კარგახანი იყო ეს არტომენ პირველი ბლოკბასტერი ხო მე იყო არტჰაუსები დიდი ხანი და ამ ჯორჯ ლუკასმა და სპილბერგმა აღორძინეს მაღალ ბიუჯეტიანი გასაღებად. ფრანსუა ტრიუფო არტჰაუზია ერთი შოუ. კი, კი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფილმში ვერ გამოჩნდებოდა. აა, რა თქმა უნდა, მას ფელინზე შეგვიძლია იგივე ვთქვათ. მე რე ვინ ამბობს, რომ არ შეგვიძლია იგივე ვთქვათ. და სტენლი კუბრიკსაც შეეხება, სტენლი კუბრიკი როგორც ვთქვი, უფრო ძველი თაობის წარმომადგენელია და სტენლი კუბრიკი 90-იანების ბოლოს გარდაიცვალა თუ არ ვსტები. გარდაიცვალა, ეგ გარდაიცვალა, ეგ რა იყო ეს ბოლო? ფილმი ყარგა. მე ერთადერთი ეს კოსმოსური ოდისეანიც. აჰა, კაი. ხო. პასუხი მაინტერესებს ახლა. პასუხი არ გაგართეთ. ხო, პასუხი ალბათ ჯორჯ ლუკასი ვიქნებ. ლუკასზე ვჯდები ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობები ჰქონდათ და ერთად ბევრგან უმუშავიათ და მესამე ხარისხის ახლო კონტაქტები ჰქონდათ. შეიძლება მესამე ხარისხის ახლო კონტაქტებიც ჰქონდათ ალბათ. აი, შეიძლება ლუკასი თათვალებს რო ატარებს. არ ვიცი, ეს ფილმი არ მაქვს ნანახი. ფილმებს ვინ რაზე იღებდა მაგას, რატო აქვს მნიშვნელობა ამიხსენო? როგორ გამიგე რომ ლუკასის და სპილბერგის არგუმენტი რელევანტურია ნამდვილად მეგობრობიდან გამომდინარე. არა, არა, მეგობრობა შუაში. ტრუფო რატო არ შეიძლება ყოფილიყო ფელინი რატო არ შეიძლება და კუროსავა რატო არ შეიძლება? არა, მეგობრობა არაფრის შუაში არ არის. აქ თავარ როლზე არ არის ლაპარაკი, არა, ხო გასაგებია. კი, ეს არტჰაუსული ჟანრების წარმოადგენელი რეჟისორები არ ამგონია ეთამაშათ მისულიყვნენ სპილბერგის და პარადოქსით რატო არ შეიძლება რომ წავიდეთ? პარადოქსით შეგვიძლია წავიდეთ, მაგრამ პარადოქსი რომ ბლოკბასტერების ყველა რეჟისორებს, ესე ვთქვათ,
იკონები არიან არტჰაუსის კინოს რეჟისორები და მათგან იღებენ ყოველთვის. კი, მეც ასე ვთქვათ, მუზას, კი, მუზის მუზა არის მათი ყოველთვის არტჰაუსის კლასიკოს რეჟისორები. როგორც თქვი, აკირა კუროსავა არის, მაგალითად ის დერსუ უზალა არის, იმის როგორც ამბობენ, მასტერ იოდას ისა რა ქვია, შტაგონების წყარო დავშვით. ჯორჯ ლუკასისთვის და ნუ ზოგადად კუროსავას ის ისინი რა ქვია, კადრები და სამურაები და ის ჰიჩკოკის კადრებმა შექმნა ყველა ბლოკბასტერი ლამის. გადაღების მანერა. უკან მოსახედი გზა არ მაქვს. ასხი მითხარით, ახლა უკვე თავბრუნდა. ჯორჯ ლუკასი. აა ჯორჯ ლუკასი მივიღე. ამ რეჟისორებში არის ერთი რეჟისორი, რომელიც მსახიობობდა ფილმში ველური ბავშვი. სპილბერგმა ნახა ამ რეჟისორის ძალიან კარგი თამაში, როგორც ამ ბავშვის აღზრდელის და გამოიყენა ეს ადამიანი ამჯერად უკვე საკუთარ ფილმში და ეს ადამიანი ვინ იყო თქვენი აზრით? შეიძლება ეს იყო ანუ გასაგებია რომ ეს რომ გამოგაცვლევიოთ პასუხი რას თქვი? თქვენ შეიძლება მეთქვა ფრანსუა ტრიუფო. გამოგაცვლევიოთ? არის ეს გამოგაცვლევებთ, ოღონდ 5000 ლარსაც წაგართვებთ, თუ არასწორი პასუხი იქნება. შეიძლება ჩემ დადივიდან უბრალოდ მიდით, მიდით. ხო, ანუ იმას არ ვეკითხები უბრალოდ. კითხვაზე პასუხი არ გიქნება. ხო, რა თქმა უნდა, ანუ დავიჩი, ანუ ნულზე დავიჩდე თუ როგორც საკუთარი გული კი განახებს. შენს გულს უნდა მიენდო ყოველთვის. ну, არ გავთ ვიტყოდი ფრანსუა ტრიუფოს, იმიტომ რომ ალბათ იტყოდით, მაგრამ 5000 ლარს უფრთხილდები. არა, ფრანსუა, ну, ვიტყვი ფრანსუა ტრიუფოს მაშინ. 5000 ლარი უნდა წაგართოთ. კარგი, წამართ 5000 ლარი. გარანტირებული 5000 ლარი გაქვს შეგახსენე. ფრანსუა ტრიუფო. ესე დარღვევას კაი შედეგები ძალიან შეეთეთ მოთ, ასე შეგახსენე. ხო, მაშინ წესები არ დავაღვიოთ, მაშინ და დაიღეთ 5000. რას უპასუხებდით რომ დამერღვია წესები? ფრანსუა ტრიუფო. დე ფრანსუა ტრიუფო იქნებოდა სწორი პასუხი. აჰა. 5000 ლარი თქვენია. კი ბატონო. გილოცავთ. დიდი მადლობა. ძალიან დამღალეთ, თქვენ ძალიან კარგად ითამაშეთ, პარალელურად. აა, დიდი მადლობა. წარმატებები. თქვენც ასევე. პირველი კითხვა იყო ლოგიკაზე, მეორე კითხვაც იყო ლოგიკაზე და ნელ-ნელა ეს ლოგიკური ნაწილი, ასე ვთქვათ, პატარავდებოდა და იზრდებოდა ერუდიციული ნაწილი. მე, ასე ვთქვათ, ნულით ასე წავსულიყავი. ნუ ვერ ვთქვი, მაგოფილი იქნებოდი, მაგრამ ნუ ნასიამოვნები იქნებოდი და თამაში, თამაშთავის წესები. 50000 ლარზე ითამაშებს რეზიდენტი ექიმი, სამედიცინო ესკორტი, გავარკვევთ ეს რა არის. ლუკა ჭელიძე 26 წლის, ქალაქი თბილისი. გამარჯობა. ხალხი, რა მაინტერესებს? ესკორტი რა არის სამედიცინო? სამედიცინო ესკორტი არის, აი, როდესაც რომელიღაცა ორგანიზაციის ქვეშ მყოფ ადამიანს გადაფრენა ჭირდება და რაიმე სახის სამედიცინო უკუჩვენება აქვს ან რისკ ფაქტორი აქვს, იმას რეგულარულ რეისზე აყურებენ ადამიანს, ვინც პირველად დახმარებას რო რამე მოხდეს გაუწევს. ანუ რეანიმატოლოგი ხარ? გადაუდებელი დახმარების ექიმი ვარ. კარგი, ნახოთ ახლა გადაუდებელი დახმარება დაგჭირდება თუ არა შენ თვითონ თამაშის დროს. ნახოთ. ჩემი სახელია ლუკა ჭელიძე, ვარ 26 წლის, დაბადე თბილისში. ჩაობარე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. ვისწავლე 6 წელი, ავიღე მედიკოსის პროგრამის დიპლომი, მუშაობ როგორც გადაუდებელი დახმარების უმცროსი ექიმი. ჩემი სამუშაო საქმიანობა გულისხმობს ნებისმიერ ამას, რაც კი შეიძლება პირველადად დაჭირდეს ადამიანს. სასწრაფოდან კლინიკაში მოყვანის შემდგომ პირველი ექიმი, ვინც ხვდება პაციენტს, ვარ მე. ის ადრენალინი, რასაც გადაუდებელი დახმარებით ადამიანს სიცოცხლის გადარჩენის დღებულობ, ჩემთვის ეგაა მთავარი. ასე ვარ სამედიცინო ესკორტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ვისაც საჭიროება აქვს ექიმის თანხლების, მივდივარ საზღვარგარეთ და ჩამოყავს რეგულ რეისის თანხლები პირად. ჩვენი ფუნქცია ექიმების ისაა, რომ ადამიანს დაეხმაროთ. აღარანაირი პოლიტიკური თვალსაზრისი არ ქონია 21 ივნისს მახსოვს უბრალოდ ერთ ხელს საერთოდ სამედიცინო ჯგუფში და უპოსტე რომ რაიმე მსგავსი თუ კიდე განმეორდა და მაგისტრის ვიყოთ მზა და გავიდეთ 21 ივნისს მეორე დღის აქციაზე და აბსოლუტურად აპოლიტიკურად როგორც ექიმები უბრალოდ ვიმორიგეოთ ასე ვთქვათ იმიტომ რომ ერთი სასტრაფოს მანქანა იყო და რამე რომ მომხდარიყო რომ მზად ყოფილიყავით ო ეს ერთ-ერთი აქტივობა იყო ჩვენი როგორც ექიმების ასე ერქო პროექტი SSU სტუდენტები ხალხისთვის
სამოქალაქო პასუხისგებლობა მესმის ესე, რომ შენი საქმე რაც არის, კეთილს ინდისიერად, როგორც პატარა ჭანჭიკმა. აი ყველა ჭანჭიკი რო თავის საქმეს გააკეთებს, თლიანი მექანიზმით აღწყობილად იმუშავებს. წელიწად ნახევარია რაც ძოლი მოვიყვან. კორონას პერიოდის გამო სამოგზაურო მივდიოდით რომში, მაგრამ აღმოჩნდით ყვარელში და იმის მერე სახში ფრაზა გვაქვს, რომ ყველა გზა ყვარელში მიდის და არა რომში. ხოდნა ძირითადად ალბათ კითხვით, ინფორმაციული გადაცემებით, პირველი წიგნიც მახსოვს, აი ზუსტად მახსოვს კითხვა როდის შემიყვარდა. კიპლინგის რიკი ტიკი ტავი არის ასეთი წიგნი მანგუსზე და ეს ბავშვობაში მიკითხავდა ჯერ დედაჩემი, აი 5-4 წლის ვიყავი მაშინ და იმ წიგნმა შემაყვარა კითხვა პირველად რო ჩემი წავიკითხე და აღვიქვი, იმის მერე არ გავჩერებულა შემიძლია თქვა. გადაცემაში მოვიდა, იმიტომ რომ გავიგო რა შემიძლია რეალურად ესეთ ინტელექტუალურ პროექტში. რა გავაკეთო რა შემიძლია. მაშასე, ლუკა, ნუ შენ იცი ჩვენი წესები 500-დან 50000 ლარამდე 12 შეკითხვა, 3 დახმარება, კითხვის შეცვლა, მინიშნება და სტუმრის დახმარება, სტუმარი ვინ არის? სტუმარი არის შალვა ბრეგაძე, ჩემი მეგობარი, რასადროდისის გუნდის წევრი ჩემი. აა, შენ რასადროდისში თამაშობ? კი, რასადროდის ვთამაშობთ ორივე. შალვა რა შეაპირებ რომ დაეხმარო შენს მეგობარს? ალბათ ჩემი მხრივ ლიტერატურა ხელოვნება და კაცი რომელიც ლიტერატურა რომელსაც ლიტერატურა უყვარდა თუ უყვარს ხარ მაინც? ეგ უფრო ვარ მე მგონი ვინ უყვარს? მე ბიტნიკებით დავიწყე კითხვა ღრმა ადრეულ თინეიჯერობაში და ამიტომ ბიტნიკები არიან ჩემი მთავარი სიყვარულის წყარო ლიტერატურაში. ასაგებია მიმართულება სრულიად. კარგი. წარმატებას გისურვებ. ალბათ. მაგრამ და გეტყვი ვინ უზრუნველყოფს იმას რომ ჩვენ ახლა ერთმანეთს პირისპირ გავართ, თავარი არხი ცხადია პირველ რიგში, მაგრამ ასევე ჩვენი სპონსორები და წარმგენები, ვის გარეშეც ეს შოუ ვერ იქნებოდა. პირველ რიგში ეს არის Coca-Cola. ეს Coca-Cola უკვე ახალი შეფუთვით არის, ეს შეფუთვა ცოტა არის და ჯადოსნურია, იმიტომ რომ ახალი წელი მოდის და განწყობა უნდა შევცვალოთ, უკეთესობისკენ ცხადია. Ну, ხა შენ ეს გეცოდინება აუცილებლად QR კოდია. რომელსაც უნდა დავანათოთ, რომელსაც გადავყევართ საიტზე, სადაც ჩნდება 4 სექცია, ერთი არის ცნობილი ადამიანების მილოცვა, მე არა ვარ ამ სექციაში სამწუხაროდ. მეორე არის მისალოცი ბარათები, ეგრეთ წოდებული ფრეიმებიც, ბარათებიც და ასე შემდეგ. მესამე არის უკვე კერძები და პლეილისტები, ეგრეთ წოდებული, ანუ საახალწლო სიმღერების პლეილისტები. მოკლედ ჯადოქრობა Coca-Cola-ს მოსდგამს იმ თავითვე და წყალმთის თის ენერგია ერთ ბოთლში, ეს ჩვენი წარმდგენი და ჩვენი თავარი მოკავშირე Coca-Cola. ჩვენი როგორც არქისაც, იმიტომ რომ ჩვენი თავარი სლოგანია მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. და შემდეგი ჩვენი ჭკვიანი სპონსორი ამჯერად, ჭკვიანი პარტნიორი მე ვიტყოდი, ეს არის საქართველოს უნივერსიტეტი ნომერი 1 ბოლოკლევებით საქართველოსში და ბოლოს ყველაზე აზარტულ თამაშს, ყველაზე აზარტული პარტნიორი აჭარა ბეთი ყავს და მისგან იქნება აუცილებლად ერთი კითხვა ამ თამაშში და ეს კითხვა იქნება სპორტიდან. სპორტზე, რა თქმა უნდა. მაშასე, კითხვა პირველი 500 ლარი. რომელი იტალიური კერძის სახელის წარმოშობა უკავშირდება მენახშირეებს? ტორტელინი, კარბონარა, პოლენტა, ლაზანია, რიზოტო. ო. ატომღაც ეგრევე მომხდა კარბონარა, იმიტომ რომ კარბ ნახშირბადთან და ნახშირის მოყვებასთან შეიძლება იყოს კავშირში. სხვა ლოგიკურად ლაზანიას, რიზოტოს, ტორტელინის და პოლენტას არ ამგონია. ნახშირბადი რა კავშირშია კარბონთან? კარბოქსი, კარბ არის ფუძე ნახშირბადის აღმნიშვნელი. რა როგორია კარბონარა? კარბონარა არის პასტა, რომელიც ნაღებით და არა, მე მგონია არ ცოდნია ნაღები, ეს არის ქართული გაგები. ქართული გაგები, ხო, ზუსტი ნაღები. აა, მე მოგიყვები მეორე უფრო ზუსტ ვარიანტს, ვიდრე მე ნახშირეებზე ამ. ხო. ამერიკელი ჯარისკაცები სოფლიო ომის დროს, მეორე სოფლიო ომის დროს, მოკავშირეები ამერიკელები და ბრიტანელები მოგეხსენება, რომ მათ უყვართ ძალიან სუყე საუზმე და ითხოვდნენ შემწვარ კვერცხს, ბეკონს, შემწვარი ბეკონიც.
იტალიელებმა, როგორც არაფოთ სუხე, არამედ ძალიან გემრიელი საჭმელების ქვეყანამ და ხალხმა გადაწყვიტეს, რომ შეეთავაზებიათ გაცილებით უფრო საინტერესო რამ იგივე ინგრედიენტებით და დაამატეს, რა თქმა უნდა, პასტა. კარბონარა კეთდება უმი კვერცხის გულით, პეკორინო რომანო თან ცხვრის ხვლით, რომაულით, თუმცა შეიძლება რომ პარმეზანით ჩანაცვლდეს, ეს არ არის დიდი დარღვევა და ბეკონი. შემწვარი, ოღონ დანახშირებულად შემწვარი ბეკონი. ყველაფერი მოგიყევი კარბონარაზე. აწი მეცოდინე. ოდნავ კრემისებურ მასას აძლევს არა ნაღები, რა თქმა უნდა. არამედ კვერცხის გულის ემულსია და ოდნავ დამატებული ნახარში მაკარონის და ბოლო წერტილად ამას უნდა რა თქმა უნდა ფერადი პილპილი. მივიღო კარბონარა ამ ყველაზე. იჰეთ კარბონარა აუცილებელი. კარბონარა 500 ლარი უაბრავი კარბონარა გამოგიროს ვაჩვენებს 500 ლარი საციმიც. საციმი. ნახოთ ფასები ოღონ ახალწელს როგორი იქნება. 500 ლარი შენია მოკლედ. იმედია ერთ ინდაურზე გეყოფა დღევანდელი ინფლაციის გათვალისწინებით და ლარის კურსის. ნახოთ, ეცდებით. მეორე შეკითხვა 1000 ლარი. მეორე შეკითხვა აჭარაბეთისგან არის. ერკვევი სპორტში. გარკვეულ ნაწილებში, ფეხბურთში განსაკუთრებით, ჩოგბურთში მეტანაკლებად. 2001 წელს რომელ ფეხბურთელში გადაიხადეს იმ დროისთვის რეკორდული სატრანსფერო თანხა 150 მილიარდი ლირა. ანუ დაახლოებით 13 მილიარდი პესეტა. ჰაკან შუქური, ალესანდრო დელ პიერო, პაველ ნედვედი, ზინედინ ზიდანი, ფაბიო კანავა. ჩემი აზრით რახან ფული არის ლირაში მოტანილი. უნდა იყოს რაღაცნაირად თურქეთთან ასოცირებული. ჩემი აზრით დელ პიერო არ მახსოვს რომ თურქეთში გადასულიყო, მე მგონი არ გადასულა. პაველ ნედვედიც 2001 წელი ვერ გადავიდოდა, იმიტომ რომ 3 წელს იუვენტუსში იყო ჯერ კიდევ. ზიდანი თურქეთთან კავშირში არ ყოფილა, კანავაროსთვისაც 2001 წელი კარიერის ისეთი ეტაპი ნამდვილად არ იყო, რომ ანუ რას პასუხობ? ჩემი აზრით ეს არის ჰაკან შუქური. შენ გონია რომ 2001 წელს ჰაკან შუქური იყო რეკორდული გაყიდვების ტრანსფერი? ეგ შეიძლება არ იყო, არ ვიცი რა. ერთი წამით. ლირა, კარგი, პირველ ნაწილში ლირა ვნახეთ და თურქული შენი აზრით. პესეტა? პესეტა არ მახსოვს რომელი ქვეყნისაა სამწუხაროდ. რანაირად შეიძლება პესეტა, სად შეიძლება რა ყოფილიყო, ანუ 2001 წელი ევრო არ არსებობს. იტალიურია? არ მახსოვს ნამდვილად. იტალიურს რა ერქვა, ვიდრე ევრო იქნებოდა? ნამდვილად არ მახსოვს ეხლა. ევრომდე იტალიაში რა ფულის ერთეული ტრიალებდა, აბა შეეცადე გაიხსენო. არ მახსოვს რა დღეს. არიყავე მაშინ პატარა. 2001 წელს 6 წლის ვიყავ. აა 6-ის იყავ. 6-ის ვიყავ. ფლად დიდი. რასად როდის თამაშო? რასად როდის თამაშობდია? პესეტა. და სიტყვა პესეტა რას გაგონებს? პესოდან და მაშინ უნდა იყოს ალბათ ესპანური ან სამხრეთ ამერიკული რაღაც. სამხრეთ ამერიკაში გადაყვანაც ლეკორდულად ხდება? არ ხდება, მაგრამ იქ შეიძლება იქიდან გამოყვანა. ესპანეთში. ჰაკან შუქური 2001 წელს გადმოვიდა ესპანეთში. არა, ჰაკან შუქური არა. 3 მილიარდი, ანუ ყველაზე ძვირ ტრანსფერად. და ამ ისტორიას რა ქვია? ამ ისტორიას ქვია მეხი დაგცა აჭარაში. მაშინ იყოს მაშინ ესპანეთში ვინ გადავიდა? მაკფასად ზინედინ ზიდანი გადავიდოდა მადრიდის რეალში. საიდან? გალათასარაიდან? არა, იუვენტუსიდან გადავიდა, თუ სწორად მახსოვს. და მერე ლირა? ვაი, მაგას ვეღარ ხვდები უკვე. არ გადამრიო ახლა საერთოდ. იტალიური ლირა არ გაგიგია? აა, იტალიური ლირა არის, მართლა არ გამიგია, აი მაგითო გამიკვირდა, ეხა თურქულზე წავედი. მაშინ იყო ზინედინ ზიდანი. ზინედინ ზიდანი, რომელიც გადავიდა გალათასარაიდან ბელენენსეში, ანუ სამხრეთ ამერიკაში რეკორდულ ფასად, ეგრეა? არა, მადრიდის რეალში გადავიდა რეკორდულ ფასად. საიდან? იუვენტუსიდან. იტალიიდან ესპანეთში? იტალიიდან ესპანეთში. რომელი პასუხია სწორად? დე, ზინედინ ზიდანი. სწორი, 1000 ლარი შენ. მადლობა. რაც არის 18000 ლირა. კიდე 5000 პესეტა. მესამე შეკითხვა 1500 ლარი. ჩა
გამოთვლილი ნაწილაკებიდან, რომელი აღმოაჩინეს სხვებზე ადრე. ნეიტრონი, ჰიგსის ბოზონი, ელექტრონი, კვარკი, პიმეზონი. ვიცი სამი ნაწილაკი მარტო სამწუხაროდ, ეს ნეიტრონი, ჰიგსის ბოზონი და ელექტრონია. ელექტრონს ეგრევე გამოურიცხავ, იმიტომ რომ ჯერ ზუსტად ნეიტრონია და ჯერ პროტონი და ნეიტრონი არის აღმოჩენილი და შემდეგ აღმოაჩინეს უკვე ელექტრონი, მაგას გამოურიცხავ, იმიტომ რომ მაგას უკვე ძალიან პატარა. რას ეყნობა ეს შენი ცოდნა? ანუ ეს ეყნობა იმას, რომ ზუსტად ვიცი, რომ ჯერ პროტონი და ნეიტრონი აღმოჩნდა და შემდგომ აღმოაჩინეს ბირთვის გარშემო მოძრავი ელექტრონი. ეგ ზუსტად მახსოვს ნამდვილად და აღმიწერე უმარტივ ეს ნაწილაკები თუ შეიძლება. ანუ ატომი ბირთვში შეიცავს ნეიტრონებს და პროტონებს და ამ ბირთვის გარშემო ქაოსურად მოძრავი ელექტრონებისგან შედგება. ანუ ჯერ ბირთვში ჩაძვრენ და მერე ნახეს მის ირგვლივ რა ტრიალებს. ეგრე მახსოვს რატომღაც. სიტყვა ელექტრონი საიდან მოდის? დამუხტული ნაწილაკები არის, უარყოფითად დამუხტული ნაწილაკია და პროტონია ატომ ბირთვში დადებითად დამუხტული ნაწილაკი და ამ პროტონია ქარჯგვიწერია აღარ. ხო. და ნეიტრონი რა არის? ნეიტრონი ნეიტრალური ნაწილაკი არის ატომ ბირთვში. ან ჯერ ნეიტრალური ნაწილაკი იპოვეს თან ბირთვში. ან ნეიტრალური ნაწილაკი, იმიტომ რომ შემჩნევადობის კუთხით პრაქტიკულად შეუძლებელია. შეუძლებელია, ანუ მხოლოდ დადებითი და უარყოფითი მუხტის გამოკვლევის შემდეგ შეიძლება რომ დაადგინო რომ კიდე ნეიტრალური არსებობს. ხა ამას მიმტკიცე, დავანებო თავ ფიზიკას, მინიმალური ცოდნა გვჭირდება, ხო? გასაგებია. რამდენი ვილაპარაკეთ ამ თემაზე? სწორი პასუხი კვარკია სინამდვილეში, მაგრამ შენ რას ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ ელექტრონი არის სწორი პასუხი. სწორი პასუხი კვარკია თქო, ხო? არა, არ გითქვამთ, მანამდე ყველაფერი ქენით რომ მეთქვა რომ ელექტრონია სწორი პასუხი. მე ვფიქრობ, რომ ელექტრონია, ესე თქვი? არა. თუ შენ ფიქრობ, რომ ელექტრონია, რა. შაკოს არ ფიქრო? არა, შაკო ამასთან არ ამგონია პასუხი. ელექტრონიც. C ელექტრონიეს სწორია, ვაგრძელებთ ჩვენი ჭკვიანი პარტნიორის საქართველოს უნივერსიტეტის ზონაში მოძრაობას. შეკითხვა მეოთხე 2000 ლარი. მიტრიალდეთ ეს ვიდეო შეკითხვა. რას ხედავ? ცხენზე შემჯდარი შიშველი ქალი არის, რომელსაც გრძელი თმები აქვს და თმებით აქვს დაფარული კერდი. შოკოლადი გიყვარს? კი. კარგი, მოუსმინოთ შეკითხოს. ეს კადრები გადაღებულია ფესტივალზე. რომელ ქალაქში? ფლორენცია, რუანი, სეილემი, ტოლედო, კოვენტრი. თუ სწორად მახსოვს, ანუ მე ეგრევე ასოციაციურად გავედი ამ ქალის იმაზე, ლედი გოდივაზე. და ვინ არის ლედი გოდაევა? რაღაც რაღაცის გამო დასაჯეს ეგრე, რომ შიშველი გამოუშვეს იმის თანდასწრებით. თუმცა რატო მოხდა ეს, ნამდვილად აღარ მახსოვს. უბრალოდ მახსოვს და კოვენტრისთან ასოციაციური მეხსიერება მაქვს ზოგადად და ეგრე რატომღაც ეგრევე კოვენტრი რო გამოჩნდა პასუხებში. რუანი. რუანი? არ ვიცი, საერთოდ რომელი ქალაქი არის. საფრანგეთშია. საფრანგეთში ვინ შეიძლება ყოფილიყო? არ ამგონია ეგ ყოფილიყო. შენ მე მგონი ახლა პირველადი დახმარებიდან გადახვედი უკვე ინტენსიური დახმარების თერაპიაში. რუანი. რუანი საფრანგეთი, ვინ შეიძლება იყოს მათ? რუანელი ქალწული ვინ არის? ოდიში ორლეანელი ქალწული მაგათი. ორლეანელი ქალწული ჟანა დარკი არის, თუ სწორად მახსოვს, თუ არა. ორლეანში ქალწული იყო და რუანში დაწვეს. ეგრეა? არ ვიცი, ვერ ვიხსენებ. გავდა ეს ყველაფერი? არ ამგონია, რა თუმცა. კარგი, სეილემი. სეილემში ცნობილი მისი, რა ქვია, ჯადოქრების დასჯის ის იყო, რა ქვია, სეილემური ვიჩის როგორ არის? სეილემის პროცესი არის ცნობილი. ხო, სეილემის პროცესი, სადაც ჯადოქარი ქალბატონი ასამართლდნენ ჯადოქრობისთვის უდანაშაულო ქალები და კი, ვინც კითხვა იცოდა ელემენტალურად. და რა უქნეს იმ ქალებს? ინგლის ქალები ჩან დაწვეს, მე მგონი, ისინსან ჩამოახჭეს. ნა, რა ქვიშობა, სიკვდილით დასაჯეს. სიკვდილით დასაჯეს. სად არის ქალაქ სეილემი? სეილემი არის ამერიკაში. რატომ არ არის ეს თან ნახე როგორი ჟღალი თმები აქ იყო, ყველა ვიჩი, ანუ ყველა ჟღალთმიანი ითვლებოდა რომ კუდურია პრაქტიკულად.
რატომ არა? ანუ არ გავს ჯერ არც ამერიკას არ გავს. კარგი, ხო მომიყევი კომენტრიზე და ლედი გოდივაზე რა იცი? კომენტრიდან არის ლედი გოდივა, რაღაცა მე მგონი ქმრის თუ ვიღაცის გამო რაღაცაზე დასაჯეს და გადასახადები გახსოვს რამე კავშირში ამ ყველაფერთან? არა. არა? აღნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ კომენტრიდან რო იყო. მოკლედ არის ამბავი ეგეთი რომ ლედი გოდაივა უყარდა მთელს ქალაქს. მისი ქმა არის კოვენტრის, ასე ვთქვათ, მართველი, ვინც იყო, ჰერცოგი თუ გრაფი. წყვეტდა გადასახადების საკითხს. მომატების საკითხს. გოდაევამ უთხრა, როგორც ქალაქის გულშემატკივარმა და ასევე ქალაქს ძალიან უყვარდა, რომ არ მოემატებინა. ასე ქმარმა უპასუხა, რომ მაშინ რაკენიო, შიშველმა გაიარეო ქალაქშიო. შიშველმა გაიარე ქალაქშიო. ესეც მოხდა. და ქალაქმა არც ერთმა ქალაქის მაცხოვრებმა თვალი არ გააღო რომ ის შიშველი არ დაენახათ, ერთადერთმა ეს ყველაფერი ნახა ჭუჭრუტანიდან და მის სახელით შემოგვინახა ისტორია ტომი რომელიც მოგვიანებით ტომ არ ვიცი დაბრმავდა ასე კოვენტრი ხო არ გახსოვს თავში რა კითხე არ მახსოვს. შოკოლადი გიყვარს? აა, შოკოლადი გასაგებია. მერე? კოვენტრიში მე შოკოლადის ქარხანა. არა, შულისისულა. ანუ არ ვიცი, მახსოვს. გოდაევა არის ყველა ცნობილი ბელგიური შოკოლადი. აჰა, გასაგებია. ეს სწორი პასუხია კოვენტრი ლედი გოდაევა. 2000 ლარი. გადავდივარ მეხუთე შეკითხვაზე 2500 ლარზე. ვის ხატავს კონსტანტინე არსაკიძე რომანში დიდო სტატის მარჯვენა ადამს და ევას ისააკს იაკობს დავითს და გოლიათს სამსონს საკითხული გაქვს? ჩემ და სამარცხინოთ არ მაქვს საკითხული. ძალიან მწვენია ამის. რო კონდეს ეგრევე მიხდება. სწორად მახსოვს, მე მგონი შაკოსაც არ აქვს საკითხული და ვის ხატავს კონსტანტინე არსაკიძე რომანში დიდო სტატის მარჯვენა? ადამს და ევას, ისააკს, იაკობს, დავითს და გოლიათს, სამსონს. კითხვას შეცვლი პირდაპირ, იმიტომ რომ წარმოდგენა. ოი, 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 ოი. შეცვლი კითხვა? კი, კითხვას ცვლი აუცილებლად, იმიტომ რომ წარმოდგენა არ მაქვს. კითხვა შეიცვლება, მაგრამ რას უპასუხებდი? არ ვიცი, კონსტანტინე არსაკიძე რამე თმასთან თუ აკავშირი, ალბათ სამსონს უპასუხებს. სევილიელ გალაქსზე არ არის ეს შეკითხვა, დიდო სტატის მარჯვენაზე. ხო, არ ვიცი ნამდვილად. ვინ დაეჭიდა ღმერთს ბიბლიაში ძველ აღთქმაში? ალბათ იაკობ. მამაღლა. იაკობ. როგორც ღმერთთან და სიკვდილთან მებრძოლი იაკობი. აი ეს არის კონსტანტინე არსაკიძე. შემდეგი შეკითხვა შეცვლილი ისევ 2500 ლარად. ვის სახელს ატარებს რეიტინგების სისტემა, რომელიც გამოიყენება მოჭადრაკეების სიძლიერის შესაფასებლად? ერნო რუბიკის, ალან ტიურინგის, არპად ელოს, ემანუელ ლასკერის, ჯონ ნეშის. რუბიკი ნაკლებად სავარაუდოა იყოს. ტიურინგიც არა მგონია. არპად ელოს ვერ ვიხსენებ ვინ არის. ჯონ ნეში მე მგონი საერთოდ ამერიკელი ბატონმაც კალათბურთელთან მაქვს ასოციაცია, რომელიც არ ვიცი კარგად. აი ემანუელ ლასკერი ძალიან მომწონს ამ პასუხში. შეკითხვას ვეღარ გამოცვლი. ვიცი რომ ვეღარ გამოცვლი. სტუმარმა თუ იცის, რომელმაც დიდო სტატის მარჯვენა არ იცის, მაგრამ ლიტერატურა უყვარს, იქნებ ჭადრაკი იცოდეს. ემანუელ ლასკერი ჭადრაკო ნოველა კონდეს საკითხული. კომპიუტერ ტიურინგის შეიძლება იყოს მისი კომპიუტერთან და რაღაც იმასთან კავშირის გამო ალან ტიურინგთან და რაღაცა. ტიურინგი რომელი წლებია? ნუ მე-20 საუკუნეა რა. მე-20 საუკუნის პირველი ნახევარი. უფრო ზუსტად შეიძლება, იმიტომ რომ ხო, ნუ მეორე მსოფლიო ომის პრაქტიკულად ხო, გადამწყვეტი თავარი ქმნილია. ენიგმის კოდის გამშიფრავი. გამშიფრავია, კი. და მაშინ არსებობდა შენი ას მოჭადრაკეების? არც მაშინ არ არსებობდა, არც რუბიკის დროს მგონია რომ. ვინ არის ერნო რუბიკი? რუბიკი მე უნგრელი არის, რომელმაც მე მგონი უნგრელია, რომელმაც რუბიკის კუბიკი შექმნა. რომელიცებია? ალბათ 60-იანი, 70-იანი, ეგრე რატო მახსოვს რატო? მე რატო არის ეგ გვიანი? ეგ უკვე არ არის 1900
30 და 35 და არა, ხო, ემანუელ ლასკერიც ძველია ძალიან. ლასკერიც აი ხა ემანუელ ლასკერის შექმნილი სისტემა რეიტინგის იქნებოდა ძალიან საოცარი ამბავი. არპადელოზე წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის და ჯონეში ჯონეშიც არ მახსოვს ვინ არის. შაკო იცი ჯონეში ვინ არის? არ შეიძლება თქმა, უბრალოდ მაინტერესებს იცი. საიდან წაკითხავს თუ გინახავს? ორივე. მინიშნებით ალბათ მიოდი იყოს მინიშნება მაინც რა. გამოვიყავთ მინიშნება. რას უპასუხებდიო? ერნო რუბიქს. ეს სისტემა შეიმუშავა უნგრული წარმოშობის მეცნიერმა. ერნო რუბიკი რო არის უნგრული წარმოშობის, ვიცი რა, ერნო რუბიკი იქნება სწორი პასუხი. არპადელო? არპადელო ორივე უნგრელი თუ არის მინიშნება არ მოვიდოდა ეგრე და წესით. არა მგონია. რაღაცა მინიშნება ორჯერ ორი რამდენია? ესეთი შეკითხებია? ელოც არ გავს ახლა უფრო რაღაც უნგრული წარმოშობის გვარს ნაკლებად გონიათ. არპადელო ძალიან გავს უნგრულ სახელდა გვარს. მაინც უპასუხებ ერნო რუბიკს. რა გაგიგია რუბიკის კუბიკის გარდა ერნო რუბიკსე? მეცნიერი რო იყო, მე მგონი მათემატიკოსი ეგეც მახსოვს. ან რატო იცი კუბიკი მის შესახებ და რატო არიცი სხვა რა? იმიტომ რომ ძალიან პატარა უკაში დავიწყე მაგის აწყობით თამაში და ჩამჯდარი მაქ ეგ. ჭადრაკის თამაში იცი? ჭადრაკის თამაშიც ვიცი კი. ერნო რუბიკი? ერნო რუბიკი. და არა არპადელო. კი, ერნო რუბიკი. სტუმრის დახმარებაც არ გინდა? არ მინდა. შეგიძლია წაიღო 2000 ლარს? არა, იყოს ერნო რუბიკი. ერნო რუბიკი. მიღებულია ერნო რუბიკი. ეს სისტემა შეიქმნა 1960 წელს. და მისი ავტორია არპად ელო, უნგრელი მათემატიკოსი. ასე მთავრდება ჯიუტი ლუკას თამაში. ჯიუტი ლუკას თამაში. სიზავე, რა გაეწყო. სახში რო წავალ პირველი, ალბათ ჩავეხუტე მიცოლს და დავიძინებ სავარაუდოდ. მოკლედ, მოსწავლეებო, დიდებო და პატარებო, ვინც ახლა კომპიუტერთან შეხარ და აჩაკუნებ, იცნობდეთ კაც, მისი დამსახურებითაც ახლა ეს შესაძლებლობა გაქვს. მე ვარ ზურაბ მონჯიშვილი, 56 წლის მომიწია მუშაობა ისეთ IT გიგანტებში, როგორიც არის კორპორაცია Intel-ი და კორპორაცია Microsoft-ი. თავარი ჭკვიანის შემდეგ ეპიზოდში. ძალიან მიყვარს Discovery-ში ტიტლიკანები და შაშინებულების ყურება. ეგრე ქვია ტიტლიკანები და შაშინებულები? მუნჯიშვილი ვარ და კახელი ხა? კახელი ხა? ედა მეგრელი მყავს მაგრამ მე ვაიმე პარასკევს თავარი არხის საღამოს ეთერში. ი ლეპრიკონი, ირლანდია, მწვანე, ბოსტონ სელტიქსი. აი ეგ არის სამკულიანი.